ახლა ბოლო ხანებში ორი ახალი პოტენციური სამიზნე გამოუჩნდა ქართულ ოცნებას, ეს არის სერბეთი, რომელიც არის ევროპაში ერთადერთი პრორუსული სახელმწიფო და ბულგარეთი, რომელშიც რამდენიმე თვის წინ ხელისუფლებაში მოვიდა რუსეთისადმი ლოიალურად განწყობილი ხელისუფლება და ჩვენი ვარაუდია, რომ ამ მიმართულებით გააქტიურებენ აქტიურობას და ამ მიმართულებით შეეძლებიან შექმნან ის ილუზია, რომ ჩვენ მაინც მუშაობთ, მაგალითად ბულგარეთის შემთხვევაში იყო, რომ ბულგარეთი ლობირებს ჩვენს ინტერესებს ევროპის კავშირში გაწევრიანებლად, თუმცა რა თქმა უნდა, სინამდვილე სულ სხვაა. სინამდვილე ისაა, რომ საქართველოს ნელ-ნელა ამზადებენ და ამასობაში აღარც თუ ისე ნელ-ნელა ამზადებენ იმისთვის, რომ ოფიციალურად უარი ითქვას იმ დეკლარირებულ კურსზე, რომელიც უკვე დიდი ხანია მხოლოდ სიმბოლურ დეკლარაციად იყო ქცეული. დიდი ხანია უკვე გვესმის ბოლო ხანებში, რომ თურმე ევროკავშირში გაწევრიანება ჩვენთვის არ არის მომგებიანი, რომ პატარა სახელმწიფოსთვის თუ შეიძლება შესაძლოა უკეთესი იყოს ცალკე დარჩენა და დამოუკიდებლად ჩხალებში გადაწყვეტილებების მიღება, სინამდვილეში რეალობა ის არის, რომ ჩვენ დიდი ხანია უკვე სულ მინიმუმ 22 წლიდან სრულად გვაქვს დაკარგული ყველანაირი სუვერენიტეტი და აქაურობას პირდაპირ ვერტიკალით აკონტროლებს რუსეთი. მე ღრმად ვარ დარწმუნებული და ამის შესახებ გარკვეული ცნობებიც გავრცელდა ბოლო წლებში, რომ საქართველოში იმყოფებიან რუსეთის უშიშროების ძალების ოპერატიულ-ტაქტიკური ჯგუფები და სწორედ ისინი ამუშავებენ იმ მესიჯებს, იმ გზავნილებს, რომლებიც მერე ჩატებში ეგზავნებათ ოცნების უსახელო, უგვარო და უბიოგრაფიო პოლიტიკოსებს, რომლებიც მერე გამოდიან და ბრიფინგებზე იმეორებენ ამას თუთიყუშები. რაც შეეხება შუა აზია ჭირდება ოცნებას იმისთვის, რომ ამით დააშანტაჟოს ევროპა და თქვას, რომ ჩემ გარეშე ვერანაირი დერეფანი, შუა დერეფანი ვერ იარსებებს და შესაბამისად დაალაგდით ოცნებასთან მიიღეთ ეს კოშმარული მოცემულობა, რომელიც რუსეთმა საქართველოში შექმნა და უბრალოდ მიიღეთ ეს რეალობა. ნუ შეეცდებით ქართული ხალხის მხარდაჭერას, ნუ შეეცდებით საქართველოში დემოკრატიის მხარდაჭერას, ნუ შეეცდებით იმ მრავალი ნაბიჯის გადადგმას, რომელიც არის ჩვენი ქვეყნის ინტერესებში, არამედ გადადგეს ის ნაბიჯი, რაც არის საქართველოს იმ ძალის ინტერესებში, რომელსაც საქართველოს რეალურად მძევლად ყავს აყვანილი. საუბარია ივანიშვილზე და ქართულ ოცნებაზე, მაგრამ მე მგონია, რომ ეს არის ღრმად ჩიხური გადაწყვეტილება. ევროპამ უკვე სრულად გააცნობიერა თუ რასთან აქვს შეხება. ამერიკის შეერთებულ შტატებზეც იგივე ვრცელდება, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან აქტიურია ის ლობისტური ქმედებები, რომელსაც ივანიშვილი ახორციელებს ამერიკის შეერთებულ შტატებში გადატვირთვის მისაღწევად, მაგრამ ამისი შანსი სანქციები ვერ მოიშორა. ხო, ამისი შანსი ნულთან მიახლოებულია, ვინაიდან ის არ არის უბრალოდ ავტორიტარი, ის არის ამერიკის მტერი. ასე პოზიციონირებს მისი რიტორიკით თუ იმჟელებთ, მის ხელისუფლების რიტორიკით თუ იმჟელებთ, ასე პოზიციონირებს ის და შესაბამისად გადატვირთვა რომ მოხდეს, ამისთვის ინტერესთა თანხმედრა უნდა იყოს და არა ის ვითომ ღირებულებითი თანხმედრა, რომლითაც სპეკულირებენ. ახლა კომიკურია საუბარი იმაზე, რომ ყაველაშვილს პირობითად აქვს ტრამპთან ღირებულებითი თანხმედრა. ყაველაშვილს საერთოდ არ ვიცი რა ღირებულებები აქვს. საერთოდ საწოდაობით ვიწვი ხოლმე მის ინტერვიუს ხო, მის ინტერვიუს არასდროს არ უყურებ თავიდან ბოლომდე, მაგრამ აი რაღაც წუთნახევრიანი ამონარიდები რო ვრცელდება, იქაც საწოდაობით ვიწვი, რატომ ექცევიან ამ ადამიანს ასე უპატივცემულოდ, რატომ ამცირებენ მას, რატომ აქცევენ მას აი ესეთ მასხარად, როდესაც მას, რა ვიცი, ხონდა რა თავისი რაღაც საშუალო წარმატებული ფეხბურთელის კარიერა და შეეძლო ასეთად გაეგრძელებინა ეს თავისი ცხოვრება, აი ეს მწვრთნელად თუ კომენტატორად თუ რაც გინდა იყოს, მაგრამ ის ზუსტად იმნიშნით, რომ არის ალბათ ჩვენთვის ცნობილი კოცებიდან ყველაზე გამოფორმალურად, ყველაზე გამომართლებელი, ზუსტად ამნიშნით დანიშნა ივანიშვილმა პრეზიდენტად. თქვენ თქვით, რომ აუხსნელია ივანიშვილის საკადრო პოლიტიკა, ასე ბოლომდე ვერ გავიზიარებ ამას, ვინაიდან ჩემი აზრით ახსნა ზუსტად ის არის, რომ ივანიშვილი არჩევს ზუსტადაც ყველაზე უფრო ნეგატიურს პოპულარობის თვალსაზრისით
დამოუკიდებლობის თვალსაზრისით, უნარჩვევების თვალსაზრისით, ანუ ადამიანებს, რომელსაც არ გააჩნიათ იმისი თეორიული მოცემულობაც კი და წინაპირობაც კი, რომ ისინი ეროვნულ ინტერესებში გადადგამენ სწორ ნაბიჯებს. Რაღაც შორს წავიდეთ 2018 წელს, მაშინ ოცნების რეიტინგი ჯერ კიდევ საკმაოდ მაღალი იყო და აი ნებისმიერი პირველივე როიტმა ჯოხი რო გადაგიგდო, პირველივე კოდს ვისაც მოხდებოდა ის რო დაეყენებინა კანდიდატად, დარწმუნებული ვარ მაშინ საკმაოდ კომფორტულად გაიმარჯვებდა, მაგრამ მან დააყენა სალომე ზურაბიშვილი, რომელიც მაშინ ანტირეიტინგით ხსნიდა რეკორდებს და რომელმაც კამპანია ააგო იმაზე, რომ საქართველოს დაიწყო ომი. და თუ გახსოვთ მაშინ 2018 წელს იგივე ყობახიძესნაირებს უწევდა ფიქრება რომ არა ბატონო ზურაბიშვილმა ასე კი არა ისე თქვა ეს კი არა ისი გულისხმა და ასე შემდეგ მაგრამ რეალურად ეს იყო მიზეზი იყო ის რომ სალომე ზურაბიშვილიდან არასდროს არ დადგებოდა დამოუკიდებელი პოლიტიკოსი რომელიც შეძლებდა დამოუკიდებელი გადაწყვეტილებების მიღებას სააკაშვილის და სხვა პოლიტპატიმრების შეწყალებას და ეს მან გაუმართლა ბოლო 1 წელი თუ წელიწადნახევარი აერია, მაგრამ მაშინ უკვე აღარ იყო ეს რელევანტური. შესაბამისად, მისი საკადრო პოლიტიკა არის ძალიან თანმიმდევრული, როგორც მათი სულიერი მამა ვლადიმერ ილიჩ ლენინი იყო და ცნობილი გამონათქვამია მისი ხო, რომ ყველა მზარეულს შეუძლია каждое ხარ может управлять государством, და ყველა მზარეულს სახელმწიფოს მართვაო და უყურებ ამას მოგაქვს შეხება ხო ანუ ელდარ გოგოლაძემ გადათარგმნა ეს ივანიშვილის ენაზე ყველა ლიფტიორისგან და ახრანიკისგან აკეთებსო ის მე მინისტრებს და თავმდაბლობის პირებს ესე ნიშნავსო კი ზუსტად ეს არის ანუ მას მოყავს უბიოგრაფიო ადამიანები უბიოგრაფიაში მეგულისხმობ პოლიტიკურ ბიოგრაფიას არსაიდან წარმოაჩენს ხოლმე წამოწევს წინა პლანზე აი ხა ვინც არის უმრავლესობის ლიდერი, რომელიღაც ფრაქციის თავმჯდომარე, რომელიღაც კომიტეტის თავმჯდომარე, ანუ ეს კომიკური ადამიანები გამოდიან და ეპაექრებიან ხან შვედეთს, ხან გაერთიანებულ სამეფოს, ხან ტრამპს და მე ეკრებიან რა თქმა უნდა. ეს არის ბოლშევიკური მართვის მეთოდი, როდესაც ადამიანების ხელით აკეთებ გარკვეულ ბინძურ საქმეს და მე ეს ადამიანები უკვე ხდებიან საკუთარი მორალური კომპრომისის, უკეთეს შემთხვევაში მორალური კომპრომისის და უარეს შემთხვევაში დანაშაულების მძევლები. ასე ვიხილეთ ჩვენ არაერთი აქამდე გაშვებული ხელისუფლებიდან, რაღაც კინწისყრით გაშვებული თუ გაგდებული პირი, რომელსაც თავის დროზე თავი კიტრად მოხონდა და ეგონა რომ რაღაცას წყვეტდა ოცნების ხელისუფლებაში. აქაც იგივესთან გვაქვს შეხება. ერთი რამ მინდა გკითხოთ, აი ახალი ელჩი დაინიშნა ემი დიაზი, საქართველოს შეერთებული შტატების მხრიდან მოვალეობის შემსრულებელი იქნება ისიც, რომელიც საქართველოში მუშაობდა, იცნობს ამ ქვეყანას, იცნობს ქართულ ოცნებასაც, ამ პოლიტიკურ კონტექსტს, საინტერესოა როგორ გააგრძელებენ მასთან ურთიერთობას და რით ხსნით იმ წინააღმდეგობრივ დამოკიდებულებას შეერთებულ შტატებთან, რომლისგანაც სანქციების მოხსნა უნდა ერთის მხრივ ივანიშვილს და ამისთვის ყველაფერს აკეთებს, თქვენ თვითონ ახსენეთ, რომ უზარმაზარ ფულად რესურსს და ხარჯავს და ლობისტებით ჩართული ყავს, მაგრამ მეორეს მხრივ აი სასწრაფოდ ამბობს, რომ არ გამოვა ეს ურთიერთობები და თითქოს აი ამ ხაზს მიყვებიან, ამ აგრესიულს და კონფრონტაციულს შეერთებულ შტატებთან. აი ეს ფაქტორი ახალი დანიშნვა რამე როლს ითამაშებს პოლიტიკის ცვლილებაში თუ დარჩება ისე ძველებურად როგორც არის. დავიწყოთ იმით, რომ ელჩის მოვალეობის შემსრულებელი არ არის ელჩი და მისი დიპლომატიური წონა არის გაცილებით დაბალი. შესაბამისად, საქართველოსა და ამერიკას შორის დიპლომატიური ურთიერთობები არის დაბალ ნიშნულზე, ვინაიდან ელჩი არ ყავს უკვე კარგი ხანია, მე მგონი რამდენია ზუსტად არ მახსოვს, კარგი ხანი ელჩი აღარ არის. რა სუნა მოველოდოთ აქ ძალიან მარტივია ამის განჭვრეტა, უნდა მოლოდუნი უნდა კონდეს იმისა, რომ ზუსტად იგივეს გააკეთებენ ამ ემიდიასთან დაკავშირებით, ამ პიროვნებასთან დაკავშირებით, რაც გააკეთეს ყველა მის წინამორბედთან დაკავშირებით, რაც გააკეთეს ინგლისის ელჩთან, გაერთიანებული სამეფოს უკაცრავად გერმანიის ელჩთან და ევროკავშირის ამ თუ წინა ელჩთან დაკავშირებით. ანუ მიზან მიმართულად აქციეს ეს ადამიანები სამიზნედ და საბავშვო ბაღის დონის რიტორიკით ხსნიან, რომ თითქოს ამა თუ იმ კონკრეტული ადამიანის მიზნით თუ მიზეზით ყოფილა ის, რომ ჩვენი ურთიერთობები დასავლეთთან არის ასეთ სავალალო მდგომარეობაში. რა თქმა უნდა, ელჩი თავის მხრივ არ განსაზღვრავს პოლიტიკას, ელჩი არის ერთგვარი გამტარი, ეს არის ადამიანი, რომელიც თავისი დედაქალაქის საგარეო საქმეთა სამინისტროს დავალებებს ასრულებს, გადასცემს, ამგზავნილებს
იმ ქვეყნის ხელისუფლებას, რომელსაც არის მივლენილი და პირიქით ამ ხელისუფლებიდან შემხვედრი წინადადებები მიაქვს საკუთარ დედაქალაქში და ის საუბარი იმაზე, რომ თითქოს ამა თუ იმ ელჩმა რაღაც ეტაპზე თავისი განცხადებით დააზიანა ურთიერთობები ან შიხში შეიყვანა ურთიერთობები უბრალოდ არასერიოზულია. ცხადია ეს ყველა მიცის, მაგრამ ვიმეორებ ეს არის ძალიან გამოკვეთილი, კარგად ნაცადი რუსული ცინიკური მეთოდი, ბოლშევიკური მეთოდი. სხვათა შორის ამაზე ძალიან კარგი კვლევა აქვს გაკეთებული ქართული ისტორიკოს გიორგი ასტამაძეს, რომელმაც გაიხსენა თუ როგორ ექცეოდნენ 1921 და 22 წლებში რუსი ბოლშევიკები იმ დიპლომატებს, რომლებიც ჯერ კიდევ იყვნენ დარჩენილი საქართველოში და მსგავსება არის შოკის მომგვრელები. იდენტურია პრაქტიკულად მათი ქცევა, ყველაფერს აკეთებდნენ, რომ ვიდრე საბჭოთა კავშირი შეიქმნებოდა, რაც მოხდა რუსული ოკუპაციიდან 2 წლის შემდეგ, ამ დიპლომატებს თვითონ ეთქვა თუ არის თავისი მოვალეობის შესრულებაზე, ერთგვარი გაუცხოება გამოეწვიათ მათთან, ანუ ყველაფერი ხელწერა არის იგივე არის იმიტომ, რომ იგივე ხალხია, იგივე ინსტიტუციური მეხსიერება ამ ყველაფრის უკან და ერთი წყაროდან იგეგმება და მეცაც გეტყვით, ხშირად ერთი და იგივე განმახორციელებლები აქვს. მაგალითად, შორს რომ არ წავიდეთ, რამდენიმე დღის წინ ნაურუმ უკან წაიღო აფხაზეთის ეგრეთ წოდებული გამარჯვების აღიარება და მეორე დღეს ამას გამოეხმაურა ოკუპირებული აფხაზეთის ეგრეთ წოდებული საგარეო საქმეთა სამინისტრო, რომელმაც ახსნა თუ რატომ გააკეთა ეს ნაურუმ. იქიდან ნაურუ რომ ამოიღოთ, დანარჩენი ტექსტი გეგონებათ პაპუაშვილის დაწერილი. ამ პაპუაშვილის წაკითხული რომელიღაც ბრიფინგზე. იდენტური ტექსტია პრაქტიკულად, სადაც საუბარია სუვერენიტეტის შეზღუდვაზე, გარე ძალებზე, არა ბუნებრივ და არაკეთილსინდისიერ ზეწოლაზე და ასე შემდეგ. სინამდვილეში არც ეს ტექსტი დაიწერა სოხუმში და არც ეს ტექსტი იწერება თბილისში, ორივეს ავტორი ყავს მოსკოვში, ლუბიანკაზე, ნუ შეიძლება ამ ლუბიანკას თავის წარმომადგენლები ყავს ადგილზე ამასობაში და როგორც გითხარით მე მჯერა რომ ეს ასეა, მაგრამ შემზარავია ხო რომ ოკუპირებული აფხაზეთის და ვითომ ჯერჯერობით დამოუკიდებელი საქართველოს ხელისუფლება საუბრობს პრაქტიკულად ერთი და იმავე იგივე ტერმინებით. შესაბამისად, აქ იმ მოვლენასთან გვაქვს საქმე, რომ ეს არ არის, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ეს არ არის უბრალოდ ავტორიტარული ხელისუფლება. ავტორიტარული ხელისუფლება შეიძლება იყოს ეროვნული ინტერესების გამტარებელიც. უბრალოდ ავტორიტარი, რა ვიცი, როგორიც იყო მაგალითად ადრე რო ძალიან არ მოწონდა მაშინდელ ოპოზიციას და დღევანდელ ხელისუფლებას, როგორიც იყო ლი კვან იუ სინგაპურში, ხო, რომელიც იყო ავტორიტარი, მაგრამ მან სინგაპური აქცია ზე წარმატებულ სახელმწიფოდ. ასეთი სხვა მაგალითებიც არის, მაგრამ ძალიან ის რო არ ვიყოთ პროვოკაციური წყალებში დავასახელებ და მუშაობებით ამ მაგალითებს, მაგრამ ავტორიტარი ხელისუფალი შეიძლება იყოს ეროვნული ინტერესების გამტარებელი. ამის ძალიან ბევრი მაგალითია. ეს ის შემთხვევა, როდესაც ყავს ავტორიტარი ხელისუფალი, რომელიც ამასთანავე ატარებს სხვა სახელმწიფოს ინტერესებს. და ჩვენი მთავარი გამოწვევა არის ზუსტად ეს. ჩვენი იმედი გარდა იმისა, რომ ტრადიციული ქართული თავმოყარე, თავისუფლების მოყარე ხასიათი არის უდრეკი და ამას ვერაფერი შეცვლის, ჩვენი იმედი ასევე არის ის, რომ ყოველდღიურად იცვლება საერთაშორისო კონjunktūra და ეს საერთაშორისო კონjunktūra რუსეთის საწინააღმდეგოდ, რუსეთი მე მადლობ გასულებული და მოგვენი თაობის წინ დაასრულებს არსებობას როგორც იმპერია. და ძალიან მიუსალმები იმას თუ ის გააგრძელებს არსებობას როგორც ეთნიკურად, არასწორად ეთნიკურად კი არა, როგორც ეროვნული სახელმწიფო nation state ეგრეთ წოდებული, რომელსაც აღარ ექნება იმპერიული ამბიციები, რომელიც შეძლებს თავის მეზობლებთან მშვიდად, სტაბილურად, კეთილმეზობლად თანაცხოვრებას. ამის უკან დგას უკრაინა, ხშირად ჩვენ შინაზავთ რუსეთ-უმეტს უთქვამთ, რომ აი ჰიტლერმა ვერ დაამარცხა და ნაპოლეონმა ვერ დაამარცხა და ზელენსკი რას უზამსო, მაგრამ იმ გამოთქმის არ იყოს ხემთხვა ცული რას დამაკლებდა ჩემგან რო არ ხონდეს ტარი გამოთვლილიოდა. დიახ, ზუსტადაც რომ უკრაინა გააკეთებს იმას, რაც მაგალითად ვერ გააკეთა თავის დროზე ნაპოლეონმა. გააკეთებს ბუნება და ყველაზე კარგად შეუძლია მათი გასაღების პოვნა, მათი სისუსტეების აღმოჩენა და ამაზე კაპიტალიზმი. ძალიან დიდი